თითქოს გააკეთეს, მაგრამ მაგეცე მატორით და არი ვარგავს რა სწავლობ. წყალიც არ გვაქვს რა წვეთა, ამ სიცხეში შეიძლება მომე იზე ერთი წვეთი წყალი არის იმით. ბოჭკით და იმით ვაფსებ და ესე ხმარ. ვიო წყალის პრობლემა გქონდა გაგვიგეთენ. აგეთებული მომონდ ოჯახებში არ ამოსული. გაზი მოვიდა სოფლის ცენტრამდე, აქ არ ამოსული ჯერ. რავის მოგიყვანთო გვირზებიან. წყალი ახლა რეზერვუარში წყალი დაგაჭულია, ცენტრალური მაგისტრალი გაყვანილია, მიდის ბოლომდე ამ სოფლის ბოლომდე. იქითაც, აქითაც ახლა ოჯახამდე არ ამოყვანენ. წყლის პრობლემა არის. წვეთებით მოძესე. კაპ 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 ასე მოდის წყლები ახლა ჩვენ გვაქვს. ადრე არ მოყვანილი გვაქვს იქიდან სოფლიდან. ზეიდა სოფლიდან იქა და ის არის ერთი შვიდ მოსახლეზე განაწილებული. დაიწყეს აქავით ამ კეთება და ფარა შეჭამა ვინც იქიდან იყო მეგინის წყლის იქეთ. იქიდან იყო და იმას შეჭამა ფარა და გერა და ზევდა. გემორალში არის ორი სისტემა წყალსაკაჩი. ორი სისტემა, ერთი ქვედა დასახლებიდან იკაჩება წყალი და მიდის გემორავლის ნაწილმოსახლეობაში, მეორე ზანაკიძეების ცენტრიდან იკაჩება მიდის ზემო გემორავლის დასახლებაში. ეზოში და მოსახლებამდე წყლის მიყვანა პროექტით არ იყო გათვალისწინებული, თვითონ აბონენტმა უნდა შეიყვანოს თავისი ხარჯებით.